თავი საკითხი რომელიც აწუხებს ჩვენს ქალაქს და ჩვენს მოსახლეობას არის ისევ დაკავშირებული სულთან ჩვენ ვიცით რომ ეს სპეციფიური ტექნოლოგიებია სპეციფიური საწარმოა თევზის მეწყობა ერთ-ერთი სერიოზული დარგია და განსაკუთრებით ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიანაც ვიცით რომ ერთ-ერთი წარმატებული დარგია საქართველოსათვის თევზის მეწყობა ეს განვითარდა ფაქტურად ბოლო ორი წლების განმავლობაში ვიდრე თავიდან საქართველოში არ არსებობდა ეროზოდებული თევზის სამრეწველო ისინი ძირითადად არის დასავლური და ევროპული ტექნოლოგიები ჩვენ რა თქმა უნდა ამ სისტემებს თავი გავართვით ერთობლივად და მოხდა ამ ქახნების ახალი ტიპის ქახნების მშენებლობა მაგრამ თავისი ხარვეზე მას გააჩნდა თავისთავად და ეხლა მიმდინარეობს ფაქტურად ყოველწლიურად გამოშვება გამოჯობესება ტექნოლოგიური პროცესების სულის მოსპობის თინიან 100%-იან მოსპობა ფაქტურად შეუძლებელია იმიტომ რომ თევზადაც იჭირება ნედლითების თევზით ვისაც აინტერესებს ეს საკითხი გასულა და ზღვასთან ახლოს ცხოვრობს იმიტომ ნედლითების დაჭერებს რომელიც შემოდის თუ ზვიდანაც მოდის ეს თავისებური ბუნებრივი სული რომელიც რა თქმა უნდა ზოგისთვის აღმაგრძელებელია მაგრამ ზოგი სასიამოვნოც არის შეიძლება თევზის მოყვარული ყველა არ არის და ამიტომ მას სხვანაირი კრიტიკოსები წყავს მაგრამ როგორც რაც შეეხება თვითონ მრეწველობას არ ძირითადად მაინც თავროს თამაშობს ძირითადად ძირითად საშუალებები და დანატექნიკური დანადგარები სადაცება ისი გადამუშება ელექტრონული მუხარშვა და ამას მუხარშვას უძახი ჩვენ ფაქტურად ხდება მისი შეწუახდება მისი რა თქმა უნდა ოთხზე ხდება ეს ყველაფერი ახლობლად 10 გრადუსის პარალელში ელემენტის მისი გამოწურვა, ზეთის გამოძევნა ხდება, ეგრეთ წოდებული სეპარატორების სახის სეპარატორებით და ან განსაკუთრება ხდება შემდეგ ძირითადი მასის, რომელიც მიდის წისქვილში, ჯეშრობაში მიდის, მერე წისქვილში დამუშევა და მისი მერე ხდება რა თქმა უნდა ქვილად გადაქცევა და ეს ქვილი რა თქმა უნდა ჩაიყრება ეგრეთ წოდებული რაშუას იმას ბიგბელებში სუნი საკითხთან დაკავშირებით შაშანას დაიხადა თითქმის $300,000 დაახლოებით ამ ქარხანაზე მაღლავარაგი და ამჟამადაც ჩვენს მიერ იქნა შეძენილი აგანას ზოგადად თურქეთის ქვეყანაზე სადაც ისინი გამორჩევიან აი ამ ტექნოლოგიური ხაზების დამზადების და წარმოებით ან ევროპიდან შემოგვა თიკიდან და ჩვენი პარტნიორებს და შვილებს მოხდება ევროპიდან შემოსული დაადგარების შემოტანა ამჟამად საში არის და დანადგარები ადაპშენებლობის ნაწილის დასამთავრებლად ეგ საყურავის სახსახი კიდან მოდის დაღურის გადახურვის ფილები და გამაციებელი დანადგარები ამდენ ტექნოლოგიურ პროცესის დროს ტემპერატურის დაწევა ხდება გამაგრებელი საშუალებებით რომელიც ჩაედინება შემდეგ ბუნებრივ ჩადენა ხდება მასში კანალიზაციაში ეგრეთ წოდებულ კანალიზაციაში აი მისი ჩადენის ტემპერატურა იცით თქვენ რომ არსებობს გუნი გარემოთ დაცვისა და მის რესურსების აქტი რომელიც იქნა შარშან განხილული ბატონი მინისტრი ბრძანდებოდა კიდე ქალაქში ის ღონისძიებები შემუშავდა სამინისტროსთან ერთად და ეს ამას ვითვალისწინებს აქამას ჩვენი კომპანია და იმ პუნქტებს რაც მოთხოვნები არის იმ პუნქტების საფრას და ქვეშ შესასრულება მიმდინარეობს ამჟამად და იმედია რომ სეზონის დასაწყებამდე მთლიანად აი ეს საკითხი როგორც იმ კომპანიაში აისბერგში ახაც იქნება სრულყოფილად დამუშავებული და ის პრობლემები რომელიც ახლავს და პრეტენზიები რომელიც გაჩნია ჩვენ ქალაქის მოსახლეობას და მას გაჩნია მე ვთქვი რომ ძალიან ობიექტური იმიტომ რომ სუნი მაინც კი ასაგებია რომ ქალაქის ბიუჯეტში ფული შემოდის თითქმის ქალაქის ბიუჯეტის 1/13 არის თევზის ბიზნესიდან შემოსული აქემას გადასახადები, რომელიც ქალაქში ჩება, ეს არის ქალაქის რესურსები და მთლიან 100% ჩება ქალაქის ბიუჯეტში, რა თქმა უნდა ეს დიდი შემოსავალი არის ადგილობრივ ბიუჯეტისათვის, მაგრამ ეს აგვაძლევს იმის უფლებას, რომ თქვა დისკოპოჩი ამობოთ მოსახლეობა და ამიტომ მიიღებთ ყოველწლად დამატებით ხარჯებს იმისათვის, რომ ეს მოსახლეობას მინიმუმამდე შევიყვანოთ დავიყვანოთ აი ეს საკითხი სუნის საკითხი ძირითადად ეს საკითხია მარტო ჩვენ მინდა რომ მოსახლეობა იყოს გაყოფილი
არის ახლა ზამთარ წარმოია და ახლა ატომ უნდა იყოს დისკომფორტში და უშენ მოსახლეობა ის გამო რომ შეცაც არ მოასაგები ეს და თუ დაუდებრობა არ მოხდა და თუ სწორად იმართა კომპანიები მინდა უთხრა შეფოთელებს რომ ეს პრობლემა მოხსნილი იქნება.